დმანისის მუნიციპალიტეტში საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით დაგეგმილი საახალწლო ღონისძიება ახალი წლის დღეები მიმდინარეობს. მერიის მიმდებარედ განთავსებულია ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასახების სტენდები და ინსტალაციები. ღონისძიების ფარგლებში საშობაო ბაზრობა მოეწყო, სადაც ადგილობრივი ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა იმართება. დღეს აინთება მთავარი ნაძვის ხეც. საახალწლო ღონისძიება კონცერტითა და საზეიმო ფოიერვერკით დასრულდება. საახალწლო ღონისძიებისთვის სამზადისი დილიდან აქტიურად მიმდინარეობს შუახევშიც. ასევე საახალწლო ღონისძიებისთვის ეწყობა საბავშვო ბაზრობა, გამოფენა გაყიდვა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ტერიტორიაზე განთავსდა ხის საახალწლო სახლები, ფოტოგადასახების სტენდები და ინსტალაციები. საახალწლო ღონისძიებები ასევე იმართება ზუგდიდში, ახალქალაქში, თერჯოლასა და ბაღდათში. ახალქალაქი ძალიან ლამაზად გვაქვს მორთული, საზეიმო განწყობა გვაქვს. ვნიშნავთ მომავალ ახალ წელს, ყველას გელოდებით, ძალიან საინტერესო კონცერტი გველოდება. გელოდებით ყველა ნაცვლის ართებას და კონცერტის ბავშვების ძალიან კარგი არის და ძალიან ვესიამოვნეთ. განწყობა არის ამაღლებული, ჩვენ მე მაქვს წარმოდგენილი სკულპტურული თაბაშირი, ხის პროდუქცია, საახალწლო სათამაშოები. ზუგდიდიდან ულოცავ საქართველოს დამდეგ შობა ახალ წელს, უსურვებთ მშვიდობას, კეთილდღეობას, ქვეყნის გამთლიანებას. ძალიან მნიშვნელოვანი დღე გვაქვს, დღეს აინთება ცენტრალური ნაძვის ხე ზუგდიდში. არის ჩვენი ბავშვების, ახალგაზრდების ძალიან დიდი სიმრავლე. რა თქმა უნდა, მათთვის გვაქვს საინტერესო ღონისძიებები, გვყავს სანტა კლაუსი ტრადიციული საჩუქრებით. დღევანდელი დღე დატვირთულია სხვადასხვა აქტიურობით, ყველა თაობის ადამიანზე არის გათვლა გაკეთებული, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ბავშვებისათვის არის შესაბამისი სივრცეები. დღევანდელ დღეს ადგილობრივ მონაწილეებთან ერთად მონაწილეობას ღებულობენ დედაქალაქიდან ჩამობრძანებული სტუმრები. ყველას გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, გისურვებთ ყველაფერს კარგს და ეს წელი თქვენთვის წარმატების მომცემი ყოფილიყოს. მოსულ სტუმრებს დღის განმავლობაში შევთავაზებთ როგორც საბავშვო გასართობ პროგრამებს, ასევე მოგვიანებით შემოგვიერთდებიან საქართველოს მასშტაბით ცნობილი შემსრულებლები და მათთან ერთად საახალწლო განწყობით ავანთებთ ნაძვის ხეს. დმანისში იმართება წინა საახალწლო ღონისძიება ახალი წლის დღეები, სადაც ხდება ადგილობრივი მეწარმეების ნაწარმის გამოფენა გაყიდვა. ამაღლებული საახალწლო განწყობა არის.